ბაზარზე გაჩნდა დეფიციტი. ვეღარავინ ვერ ყიდულობს Canon-ის და Sony-ს იმ მოდელებს, რომლებსაც აი ეხა აქ ამოვანათებ. შეიძინეთ Fujifilm-ის კამერა, ბევრად უფრო ხარისხიანი, ბიუჯეტური და გამძლე არის. გამოიწერე ჩემი არხი და დამიწერე კომენტარებში შემდეგ ვიდეოში რომელი კამერის განხილვას ისურვებდი. Canon-ი და Sony ძალიან გაჰაიპებულია. საქართველოში მაინც ორი ადამიანი ან სამი ადამიანი რო ამოიჩემებს რაღაცა კამერას, ცო მორჩა, ანუ აღარ აინტერესებთ რა და სხვათა შორის მინდა გითხრა, ერთ პერიოდი იყო ატეხილი ამბავი Fujifilm-ის X100V-ზე. ნუ ის ცოტა უფრო ძვირი ღირდა და შესაბამისად ცოტა ვერ გაქაჩა ჩვენმა საზოგადოებამ. თუმცა ისიც ძალიან მაგარი კამერა არის და ეს Canon-ის და Sony-ს კამერები 3000 ლარი ღირს, 2700-3000 ლარი ღირს და ანუ ამ კამერასთან ახლოსაც ვერ მოღვა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბევრად უფრო ძველი არის. რა გითხრა, რით გაქვს? მიუხედავად იმისა, რომ მე Canon-ის მომხმარებელი ვარ და ძირითადად Canon-ის გარდა სხვა კამერა მე პირად მოხმარებაში არასდროს არ მქონია, მაინც აი ამ კამერის ფერები ძალიან მომწონს. Fuji-ს ფერები არის ესთეტიკური სიამოვნებისთვის და მხატვრული გადაღებებისთვის. გამოიწერე ჩემი არხი.